ავტოშპიონები არა. საღამშვიდობისას ვიფასო ტელემაყურებლებო. დღეს ხუთშაბათია და პირდაპირ ეთერში თქვენ უცხერთ გადაცემას კულტურული ასპექტი. მე ახლა ვარ სანდრო ნუნეშვილი, გადაცემის ავტორი და წამყვანი და ჩვენი დღევანდელი თემა ეძღვნება გზებს, ურბანისტულ მშენებლობას, ავტოტრანსპორტს და აი იმ უდიდეს კულტურულ მონაპოვარს, რომელიც ადამიანის მოდგმამ საუკუნეების მანძილზე ააშენა. მე მხედველობაში მაქვს ადამიანის სწრაფვას დიდი მანძილების დაფარვისაკენ, ვაჭრობა, ზოგადად მოგზაურობა, არმიების გადაადგილება თუ მგზავრების გადაყვანა, გზების, ტრანსპორტის და სხვადასხვა ტიპის სატრანსპორტო საშუალებების გარეშე შეუძლებელია. ადამიანმა აითვისა როგორც სახმელეთო გზები, ასევე საზღვაო და საჰაერო გზები. ძველი აღმოსავლეთიდან ცნობილია უკვე საკმაოდ ისეთი დიდი მაგისტრალები, განსაკუთრებით როგორც ყველა ცივილიზაციური მიღწევა, კულტურული მიღწევა, რომის სახელმწიფომ აიყვანა ხარისხობრივად ახალ საფეხურზე. კერძოდ ხედველობაში მაგ რომში უკვე შექმნილია სპეციალური კოლეგია, ანუ ჩვენ თანამედროვე ინტერპრეტაციით სამინისტრო, რომელიც კურირებდა გზების მშენებლობას, როგორც ადგილობრივი, ასევე შიდა საქალაქო ქსელის გზებისა და დიდი მაგისტრალებისა. იყო დადგენილი სტანდარტები, რა სიგანის გზა უნდა ყოფილიყო, იქ რა რამდენი ფენისგან უნდა შემდგარიყო და შედეგად რომაელებმა ასწავლეს თელსოფლიოს თანამედროვე გზის მშენებლობის პრინციპები, მთავარი პრინციპები. Ну, უნდა ითქვას რომაელების სასახელოდ, რომ დღეს 2000 წლის შემდეგაც იგივე შვეიცარიაში, მე არ ვამბობ უკვე რომში ვია აპიანტიკაზე, შვეიცარიაში სან სებასტიანის უღელტეხილზე დღემდე არის რომაელების მიერ აშენებული ხიდები, კამარიანი ხიდები თუ გვირაბები, რომლებსაც დღემდე თანამედროვე ტრანსპორტის სარგებლობა შესაძლებელია. ჩვენი დღევანდელი თემა ტრანსპორტი და სატრანსპორტო საშუალებები, სატრანსპორტო კვანძები, როგორც ჩვენ დედაქალაქში, ასევე სრულიად საქართველოში და ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. და ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ორი სტუმარი გვყავს დღეს. ბატონი გივიშავდია, ეს ჩვენი ქართული არქიტექტურის პატრიარქი, შესანიშნავი პიროვნება, პედაგოგი, ძალიან ცნობილი ურბანისტი და განსაკუთრებით მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ბატონი გივის მონაწილეობა 1970 წელს თბილისის გენერალური გეგმის შექმნაში, მისი წვლილიც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ბატონი გივი არის საქართველოს სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, არქიტექტურის საერთაშორისო აკადემიის წევრ-კორესპონდენტი და მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ გივის, რომ დღეს სტუდიაში გვეწვია და მის საექსპერტო პოზიციებს თუ მოსაზრებებს გაგვანდობს დღევანდელი თემის გარშემო. ასევე თქვენთვის კარგად ცნობილი პიროვნება ბატონი შალვა ვგაიძე, რომელიც ჩვენმა ტელემაყურებელმა გაიცნო არაერთი გადაცემიდან, რომელიც სხვადასხვა არხებზე ბატონო შალვა არაერთხელ გვიხილავს, მათ შორის მეც ტელემაყურებლის რანგში, და ბატონ შალვას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ავტოსატრანსპორტო უსაფრთხოების, ზოგადად ავტოტრანსპორტის განვითარების პროპაგანდაში და იგი დამსახურებულად ითვლება ავტოსატრანსპორტო საავტომობილო სამყაროში ერთ-ერთ უმაღლესი რანგის ექსპერტად. ბატონი შალვა არის ასევე თბილისის აკრებულოს წევრი და აი ამ მაღალი ტრიბუნიდან ცდილობს ამ ავტოსატრანსპორტო თემების პოზიციების დაცვას და საკმაოდ აქტიურად და წარმატებულად რამდენადაც მე ვიცი, და საქართველოს საავტომობილო ფედერაციის პრეზიდენტია,
ბადონიშალო, რომელიც ბადონიშალო თვარსტები დიდ საერთაშორისო საავტომობილო გაერთიანების წევრია ოფიციალური. ოჯახის წევრი. ასე რომ მეც თქვათ გავერია ბარაკაში როგორც კულტუროლოგი, მაგრამ ერთი წვეთი ბენზინი მეც მაქვს სიცხში, როგორც იტყვიან ავტომობილისტები. და ბატონ შალვას ასევე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, რომ გამოძებნა დრო და მოგზანდა ჩვენთან სტუდიაში. და პირველი კითხვა, ბატონო გივი თქვენთან. ალბათ პროზაული ძალიან საჭირბო როტო საცობები თბილისში. თქვენ გზანდებით ერთ-ერთი თანაავტორი თბილისის გენგეგმისა და რომელიც არაერთი მოთხოვნისა, არაერთი ზედი პირდაპირი საკითხების დაყენებისა, ესე იგი აი ეს დაიხუნძლა მთელი ქალაქის საკითხებით, რომლებიც მოითხოვს თბილისის გენგეგმის გადახედვას თუ სხვადასხვა. მე მახსოვს აი ბატონო გივი 60-იანი წლების ამერიკა, რომელიც ვთქვათ მთელი მსოფლიოს მასშტაბში, ისე ვთქვათ, ამაყობდა აი სერპანტინებით, საგზაო კვანძებით, რომელიც მათ ასე დიდ ქალაქებში, ურბანისტულ ცენტრებში და ტრასებზე შექმნეს. ასევე ვთქვათ ის ფაშისტური იტალია მახსენდება, რომელმაც ბენიტო მუსოლინის დუჩეს ხელმძღვანელობით უბწყინვალესი ავტოსტრადები შექმნა და ეს მთელი იგივე რომის განვითარებაში ძალიან მთელი დიდი რაიონი აშენდა თავისი სატრანსპორტო კვანძებით. იგივე მესამე რაიხში, რომელიც დევიზი და სიმბოლო იყო ეს შესანიშნავი ბეტონის ავტოსტრადები, რომელიც დღემდე ძალიან კარგად ფუნქციონირებს და ქვეყნის განვითარებას ემსახურება, ევროპის უდიდესი ეკონომიკისა და ესე წამყვანი ქვეყნის, როგორც არის გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა. აი აქ აი ამ ფონზე რაღაცა ჩვენი პრობლემები, მე ბატონო გივი, რატომ მინდა აი ბატონ შალვასაც გავანაწილებ ამ კითხვას. მე ხშირად მიწევს რომში ყოფნა იტალიის რესპუბლიკაში და მინახავს თუ როგორ მუშაობს, დავინტერესდი ამ თემით, რომის სატრანსპორტო სამსახური. აქ კომპიუტერები, ვიდეოკამერები, დირიჟაბლებიც კი, ანუ და აი ამ მეგაპოლისში, ცენტრში თქვენ იშვიათად ნახავთ საცობს. ესე იგი თბილისში გაცილებით უფრო ძიმე სურათი ამ საცობების თვალსაზრისით, ვიდრე დაუშვათ ისეთ მეგაპოლისში, როგორც არის რომი. აი ბატონ გივი, პირველ რიგში დავიწყოთ ალბათ აი ამ თემით. რა მდგომარეობაშია თბილისის სატრანსპორტო არტერიები, მთავარი არტერიები, განსაკუთრებით თბილისის ცენტრალურ ნაწილში? თქვით. მოგესალმებით. სასიამოვნოა, რომ თქვენი ტელევიზია დაინტერესდა ქალაქისათვის ასეთი უნიშნელოვანესი პრობლემით. რადგან სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა და მისი განვითარება არის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი ქალაქშენებლობისა, საქალაქო მეურნეობისა მთლიანად, და მისი განვითარება და მისი სწორა წარმართვა, მისი დაგეგმა დამოკიდებულია ძალიან მრავალ ფაქტორზე, რომელიც პარალელურად მასთან ერთად უნდა წყდებოდეს. აი 1960 წლის გენგეგმით რაღაც მოველოდით, რომ 2000 წლისთვის 180 მანქანა უნდა ყოფილიყო 1000 კაცზე. დღეს რეგისტრირებული, მხოლოდ რეგისტრირებულებს როცა ვამბობ, თითქოს რაღაც ასეთი ინფორმაცია, რომ დაახლოებით 220 მანქანამდე 1000 კაცზე, თუმცა ეს მხოლოდ რეგისტრირებულია და ის მიხვდება, რომ რაღაც 300 მანქანამდეა. მართალია, შესაძლოა ჩვენი ეს დღეს მიღებული მონაცემები ევროპულ ქალაქებთან, ევროპულ ქვეყნებთან ბევრად უფრო დაბალია, და მაგრამ ეს დამშვიდების საშუალებას არ გვაძლევს, ვინაიდან იქ სადაც ესეთი მაღალი კლასის ავტომობილიზაცია, მხოლოდ საავტომობილო პარკის გაზდა კი არ არის მთავარი მისი პრესტიჟისთვის და მისი მოქმედებისთვის, არამედ მას პარალელურად უნდა მიყოლოდეს მრავალი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის ცალკეული დარგების. ეს არის სატრანსპორტო მაგისტრალების განვითარება, მრავალდონიანი კვანძების განვითარება, გზების კლასიფიკაციის დადგენა,
საავტომობილო ავტომობილებისათვის ღია და დახურული მრავალსართულიანი თუნდაც პარკინგების მოწყობა, მათი რაციონალური განთავსება, რაციონალური შეთანადება საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და ამავდროულად მსუბუქი მანქანებისა და საერთოდ მთლიანი სისტემის გააზრება. აი ეს მთლიანი სისტემის გააზრება სწორედ რაღაც ქალაქგეგმარების ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემაა და ამის განსაზღვრელი და გადამწყვეტი, ნუ ადრე ერქვა ქალაქის გენერალური გეგმის პროექტი, დღეს შეიძლება უწოდოთ მიწათმოქმედ სადგებლობის პროექტი ეწოდება, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა ამ ტერმინოლოგიას. სამწუხაროდ ჩვენი სპეციალისტები ამის ჯერობენ, რომელიც სწორია რა, მაგრამ თავალე რომ ყოველ შემთხვევაში ეს არის ქალაქის ყველა სამეურნეო დარგის ერთიანად კომპლექსურად გააზრებული პროგრამა. ეს არის კონსტიტუცია ქალაქისა, რომლის მიხედვითაც იგი უახლოეს წლებში და დადგენილ რაღა 15-20 25 წლის განმავლობაში იმ მიმართულებით უნდა მიდიოდეს. ბატონოგივი, ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. აი ის საკითხები, რომელიც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ. ეს არის ის ძირითადი პრინციპები, რომლითაც უნდა იხემძღვანელოს დაგეგმარების დროს ქალაქმა. ვინ არის პასუხისმგებელი, კონკრეტული პასუხისმგებელი ხავს აი ამ თემას ქალაქ თბილისში? მთავარი არქიტექტორი, საკრებულო, მერია, ვინ არის? საერთოდ მერიის თლიანი სამსახური, თლიანად. რა ქვია ამ სამსახურში? ამოიწოს ურბანული განვითარებისა და დეპარტამენტი თლიანად სამსახურია, რომელშიაც მთავარი არქიტექტორი სამსახური ჩედის, თვით მერიის ერთ-ერთი ძირითადი ნაწილია. ამავე დროს რასაკვირველია, ეს მარტო მერიის სურვილზე და იმაზე არ არის და საჭიროა უფრო ზემდგომი წინათ იყო სახშენი, რომელიც რესპუბლიკის მასშტაბით განაგებდა. დღესაც არსებობს ასეთი ორგანო და საჭიროა სწორედ ზემდგომი ორგანოებიდან დაწყებული მარტო ქვედა დონე, აი ეს ქვედა დონე ამ შემთხვევაში მართალია უშუალოდ ამ საქმიანობის ყველაზე ახლო მერია, მათი სურვილი იმდენად ვერ გადაწყვეს და ვერ დაიწყებს, როცა ზევიდან უნდა იწყოს ის ნება, ის სურვილი, რომ ქალაქის პრობლემები, საერთოდ დღეს გაჩნდა საცობების პრობლემა. ეს არ არის ისე უცება, ეს სადაც საცობებია, იქ რაღაც ის ძალკე ჩუქნიშანი დაუგათ რაღაც. ესეთი კონკრეტული მცირე ზომის რაღაც გადაწყვეტილებები ერთიან პრობლემას ვერ მოიცავთ. ამიტომ ჯერ ერთიანად უნდა გავიაზროთ ეს ყველაფერი, რომელშიაც საცობი ჩედის, ანგარიში ჩედის, გარაჟების, ავტოსადგომების განთავსება ჩედის, თვითონ ქალაქის განაშენიანება ჩედის. ისაც ბოლო წლებში მოხდა ქალაქში. ეს ვერავითარ ვერც ნორმებს ესადაგება, არც ქალაქის ისტორიისადმი დამოკიდებულებას ესადაგებს და საერთოდ ქალაქშენებლობის სადმი დამოკიდებულება, უპასუხისმგებლო დამოკიდებულება შესაძლოა, იმიტომ რომ ყოველთვის ქალაქშენებლობის დარგი თხოულობს არა მარტო დღევანდელის გააზრებას, იმიტომ გაიაზრებს დღევანდელს, რომ უახლოეს წლებში რაღაცები დანიშნოს. შესაძლოა რაღაცა ხელმძღვანელობას ეს უთულებს საქმეს, როცა მომავალზე ფიქრობ, რაღაც ან რაღაც ღმათ უნდა განჭვრიტო, ან რაღაც წინასწარ უნდა ჩადო, რაღაც ფინანსური ისინი და დღევანდელი ესეთი მხოლოდ გადაწყვეტილებები, მხოლოდ რაღაც დროებით ამოისუნთქავთ და შემდეგ შესაძლოა მოხდეს სწორედ ათ თუ ისე მომგებიანი, რაც შემდგომ შეიძლება ვისაუბროთ ჩვენ. ბატონო გივი, აი ეხნა ბატონ შალვას ვთხო. ბატონ შალვა, აი ახლა ბატონმა გივიმ ჩამოაყალიბა ეს ძირითადი პრინციპები, რომელიც ყველა ქალაქში უნდა გათვალისწინებული იყოს, არა? თქვათ, იგივე სატრანსპორტო მოძრაობის თვალსაზრისით, იგივე პარკინგების და ასე შემდეგ. თქვენ წარმოადგენთ საკრებულოს. ვეძებ, აი ვეძებ ადამიანს, ვისაც წაკითხული აქვს სიტი პარკთან დადებული ხელშეკრულება. თქვენ გააქვთ ეს ხელშეკრულება წაკითხული? რა მაინტერესებს? მე იქ ფინანსური მხარეში მე არ ვეძებ. ანუ პარკინგის თემა ჩადებული აქვს სიტი პარკს. ამ ბოლო დროს ბიბლია უფრო ნაკლებად მაგ საკითხულს ვერ ხელშეკრულებს სამწუხაროდ. აი ესე იგი იცნობთ ამ. ანუ მიწისზედა, მიწისქვეშა. ხო, აი იქნებ მოგვახსენოთ ქალაქის პოზიცია აი ძირითადი პრინციპების მიმართ. ქალაქის პოზიცია, ქალაქის მერმა უნდა მოგახსენოთ, მე შემიძლია გითხრათ საერთოდ. პირველ რიგში ვისურვებდი, რომ კეთილი იყოს შეეფერხი ამ ტელევიზიაში და ყოველთვის ესეთი ტკივნეულ საკითხებზე და ამავდროულად ამ ტკივნეული საკითხების გადაჭრის ძებზე გვესაუბროს და მივესალმები ამ ახალი ტელევიზიის
მაყურებელს, ახალი არხის მაყურებელს, ჩემთვის დიდი პატივია ბატონ გივისთან ერთად მოწვევა, რომელსაც მე ჩემს პედაგოგად ვთვლიდი, ვთვლი და კიდევ დიდხანს შავთვლი, იმიტომ რომ ბევრი შეხედულება, რასაც ბატონი გივი საუბრობს და მისი კოლეგები და თითებზე ჩამოსათვლელი ადამიანი, ეს თითქმის სტერეოტიპული, ანუ ის ჟამთასვლას არდევს, ისევე როგორც ვთქვათ, გამრავლების ტაბულა რო არის 2x2=4 და საუკუნები რო გავიდეს ისევ 4 იქნება, ისე ისეთი პოსტულატები და ფუძემდებლური პრინციპები, რაც ქალაქის განვითარებას, ქალაქ გეგმარებას, ქალაქ მშენებლობას უდევს საფუძვლად, ეს პრინციპები არ ბერდება და ამ პრინციპების უგულვებელყოფა ყოველთვის მუშტის სახით, ეს მუშტი ფიგურალურად ვამბობ, საცობის სახით თუ ამა თუ იმ ურბანული ვანდალიზმის და ფურუნკულის სახით, ასე ვთქვათ, ვიბრუნდება უკან. ბუმერანგივით ვიბრუნდება უკან. პირველ რიგში პრობლემის არსი, ხო, გახლავთ ის, რითაც ბატონმა გივიმ დაიწყო, რომ გააზრება, აი მაგალითად, ქალაქის მერი უნდა მივიდეს ადამიანთან პირობითად, რომელიც ეუბნება, რომ მე ჯადოსნური ჯოხი მაგ და შე რასაც ინატრებ, მე შეგისრულე. პირველ რიგში ადამიანმა უნდა იცოდეს რა გინდა. აი რა გინდა, როგორი დედაქალაქი გინდა. როგორი უნდა იყოს 5 წლის მერე, 10 წლის მერე, 30 წლის მერე და არა ფრაგმენტულად, რომ თუ კი ეხლა მაგალითად პეკინისა და ვაჟა-ფშაველას კუთხეში საცობი წარმოიშობა და იქ წითელსა და მწვანეს დავარეგულირებთ და ფრაგმენტულად ჩავაქრობთ, ეს არ წყვეტს მთლიან პრობლემას. თლიან სისტემურ პრობლემას. ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ, როგორი დედაქალაქი გვინდა. დედაქალაქი, რომელსაც აქვს ისტორია, რომელიც ემყარება ესეთ ადამიანურ, ესეთ ჩვენს წინაპრების მიერ ესეთ ღირებულებებს, მე ხა სიტყვა იდეოლოგიას გაურბივარ, მაგრამ იდეოლოგია ჩადებული ჩვენი დედაქალაქის განვითარებაში, რომელიც წითელ ხაზად გასდევს, ჯერ კიდევ გასულის, გასულ საუკუნეში პირველი მცდელობა რო იყო გენგეგმარო შეიქმნა, შემდგომ კომუნისტების დროს 1924 წელს შექმნილი პირველი გენგეგმა, სადაც სხვათა შორის უკვე გაიჟღერა ნარჩენების საყოფო ცხოვრებო ნარჩენების პრობლემის, ასე ვთქვათ, უტილიზაციის პრობლემა, სადაც გაიჟღერა აგრეთვე ერთსულ მოსახლეზე რამდენი კვადრატული მეტრი განწვანება უნდა ყოფილიყო. და სხვათა შორის 94 წელს შექმნილმა გენგეგმამ, რომელმაც აი ომი გამოიარა სული ამ სიტყვის მნიშვნელობით, კი არ შეამცირა წვარე საფარი ერთ სულ მოსახლეზე. პირიქით გაზარდა, მიუხედავად იმისა, რომ ომი იყო, თბილისში ვერავინ ვერ ბედავდა წვანე საფარის განადგურების ხარჯზე თავისი პატარა პრობლემის, თუნდაც სითბოს, ასე ვთქვათ, კალორიების მოპოვებას. აღარაფერს ვამბობ, როდესაც საბჭოთა კავშირი დარწმუნდა, რომ ის მანქანის გამკეთებელი არისო, ხო? და როდესაც დაიწყო ავტომობილიზაცია, ხრუშოვის პერიოდში დაიწყო საუბარი იმაზე, რომ შეეძინათ ქარხანა მზა. და რომ იმიტომ რომ ის დადიოდა, ხუმრობდნენ კიდევაც, რომ ვინც სიდადრდადა და მოსკვის მანქანა დაუძახოს, მაგრამ ახლა ჩვენ ხუმრობთ ავტომობილისტები, მაგრამ მოსკვიჩებზე რიგები იდგა, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი დახურული ქვეყანა იყო და იქ უნდა საბჭოთა წარმოება უნდა შეგეძინა აუცილებლად. Mercedes-ი რო ვინმეს ყолоდა, იმის უშიშროების აღრიცხვაზე იდგა ხოლმე და თავის ტკივილები ქონა უზარმაზარი, თუ ვინმე ჩვენი სპორტსმენი, სახელოვანი მეცნიერი უცხოურ მანქან ეგრეთ წოდებულ ინა მარკას თუ შეიძლება, ეს იყო მისი მუდმივი თავის ტკივილი. აი, როდესაც ხრუშოვის დროს დაიწყო ამაზე საუბარი და ბრეჟნევის დროს დამთავრდა, ფიატის ქარხანა შეიძინეს, ტურინის ქარხანა და საბჭოთა ადამიანმა გემო გაიგო ავტომობილის საციის. აი მაგ პერიოდში ჩემა მამების, ჩვენი მამების თაობამ, აი ბატონი გივი თვალსაჩინო წარმოადგენელი, მათ მიიღეს დავალება, რომ მომზადებული შეხვედროდნენ აი მოსალოდნელ ამ ავტომობილიზაციას. თორე თბილისი იყო 5 ფაეტონის და 2 ლინეიკის ქალაქი იყო და სულ რამდენიმე პარალელური ამ იმაზე რა ქვია, მტკვრის სანაპირო და რუსთაველის გამზირი და მარჯანიშვილი და ეს იყო მთელი ჩვენი სულეს და ავჭალის დაკეცილი შემდგომ, როდესაც აი ამ დროს იმ გენგეგმაში უკვე 60-იანი წლების ბოლოს რომ დაიწყო მუშაობა, მე მახსოვს, როდესაც აქედან ქალაქ გეგმარების სპეციალისტები, მათ შორის ბატონი გივი, რუსეთში წავიდნენ სატრანსპორტო სისტემების დასათვლელად. აი გასათვლელად, აი ამ ახალი ქალაქი როგორ უნდა გარორცობილიყო, როგორ უნდა გაფართოებულიყო ჩვენი დედაქალაქი. მაგ პერიოდს ეკუთვნის ახალი რაიონის შეუმატება, საქარხნო რაიონი. მაგ პერიოდს ეკუთვნის
ახალი რაიონები მუხიანი, დანი გაიყოს, ლენის რაიონი გაიყო ნაწილად, იქით კიდევ მუხიანის გაფართოება, თემკა დიდი დიღომი, აბსოლუტურად თვისობრივად ამერიკული სტილის, აი რომ დახედავ ზემოდან, გეგმარებაში არის დაგეგმარებული, არაჩვეულებრივი. აი მაშინვე იფიქრეს უკვე თუ როგორ უნდა გაშლილიყო ჩვენი დედაქალაქი. დათვლილი იყო სამწუხარო ახლა ის არის საერთოდ სიტყვა მრეწველობა დღეს. აი ჩვენ ხშირად ლაპარაკობთ ბიზნესი, საუბრობთ რაღაც ტურიზმი, მრეწველობა საერთოდ გააქრა ჩვენ და ამ დროს, ოდესაც აი ჩვენს დედაქალაქში იყო სამრეწველო და ძალიან ცუდი იყო, რომ შუა ქალაქში რაღაც მბოლავი, რაღაც გარემოს დაბინძურებელი ობიექტები იყო, მაგრამ 21-ე საუკუნეა, არსებობს ეკოლოგიურად უსაფრთხო წარმოება და იმ პერიოდში დათვლილი იყო ნაკადი თუ როგორ გადაადგილდებოდა მომსახურე პერსონალი და აგრეთვე იყო ნორმა ბატონ გივი დადგენილი, რომ რაღაც გარკვეული 45 წუთზე მეტი მას არ უნდა დაჭირვებოდა ტრანსპორტი და ფეხით 20 წუთზე მეტი არ უნდა. მე მახსოვს 65 საათზე უნდა გასულიყო საერთო თავ დედაქალაქიდან უნდა გასულიყო ცენტრალურ ნაწილში უნდა გასულიყო ხოლოდ არამოვლის. მე მახსოვს ჩემს ბავშვობაში მაგალითად ცეთი ძალიან კარგი დასახლება იყო, გუშათა დასახლება, ქარხანა ცენტროლიტის დასახლება. ცენტროლიტთან კი? ავჭალაში. საყვირი აღვიძებდა ხოლმე მოსტილი და ამ ქარხნის გარშემო იყო წარმოშემდგომ შექმნილი პატარა ახალი რაიონი. ეხლა ამით რისი ანუ აღარაფერს ვამბობ, ფაქტით რომ გამოყვებოდი ამ ავჭალის ზატკეცის იყო მინისტრის პატარა ექსპერიმენტალური საწარმო, შემდგომ მუსიკალური საკრავების გარშემო, შემდგომ იყო ვაგონშემკეთებელი, ხოლო იქამდე იყო შამპანური, ჩაის გადამწონი, კონიაკის ქარხანა, იქით უქსოვადი ქსოვილები, შემდგომ მაგეთ მაგნიტოგორსკის ქუჩაზე ავტოსარემონტო ქარხანა, ელექტროაპარატი, პლასმასის ქარხანა, კიროვის შავსაშენებელი. ნუ 31-ეზე აღარაფერს საუბრობ. დამთავრდა. ფაქტიურად საქარხნო რაიონიც იქით. ეს არის მოცებულობა. ჩვენ გამოვეყავით საბჭოთა კავშირს, საბჭოთა კავშირი მე მახსოვს, რომ წყალქვეშა ნავების ერთ-ერთი მაღალი წნევის გამომჭიხნი ქარხნის ქარხანა იყო ზეგში. აი რაუნდოდ იმას ზეგში წყალქვეშა ნავის ძრავის ქარხანას. ნუ აი აბსურდი იყო, მაგრამ ესეთიც არსებობდა. აი ახლა ჩვენ ესეთი მოცემულობა გვაქვს, რომ აღარ არსებობს ცენტრალიზებული დაკვეთა, აღარ არსებობს გეგმიური რაღაც პროდუქციაზე დაკვეთა მიწოდება. აი ამ გამოწვევას და ამას დამატებული 21-ე საუკუნის თავის სპეციფიური გამოწვევები მე ვერ ვხედავ. ჩვენი პრობლემის არსი გახლავთ ის, რომ მე ვერ ვხედავ ხელისუფლებაში, ქალაქის ხელისუფლებაში ხომ ადამიანს, რომელიც ითქვის, რომ მე მივდივარ აი ამ მიმართულებით. მე ამ მიმართულებას ვერ ვხედავ. იმიტომ რომ საკრებულოში დღეს საკითხები რაც შეიძლება, კარგი საკითხები წყდება, მაგალითად საძირკვლის გამაგრება ამა თუ იმ ძველი სახლის. თქვათ რაღაც სახურავი დაუზიანდა, სახლი დაეცვა, მაგრამ ეს ავტომატურ რეჟიმში ეგრეთ წოდებული წეკუჩკა, ეგრეთ წოდებული მიმდინარე საკითხები ეს მუდმივად იქნება. თავარი მიმართულება საკრებულოში და ამ მერიის უნდა გახლდეთ მიმართულების შეჩევა. როგორი დედაქალაქი, რამდე სართულიანი გვინდა, სანაპიროებს რა უყოთ, საიტკენ უნდა განვითარდეს, საიტკენ უნდა განვითარდეს ჩვენი დედაქალაქი. რას ბოლოს და ბოლოს ახლა ძალიან პოპულარული გახდა სიტყვა smart ქალაქი, ანუ ჭკვიანი. რომელია ჭკვიანი ქალაქი? ქალაქია ის, რომელიც ორიენტირებულია ადამიანზე და არ ავტომობილზე. აგერ ციფრი მოიყვანა ბატონმა გივიმ, ეს ძიმე ციფრები 1000 მოსახლეზე 400-500 მანქანამდე ავიდის ლამის და საქართველოს ლამის გადაიქცა ევროპის დიდ ელიავას დაშლილ ქვეყანად. ანუ სადაც მანქანები ხო ეს ბატონშალო კიდე ეს ცალკე სერიოზული საკითხია. კიდე არა, მე რას ვამბობ, რომ საერთოდ ჭკვიან ქალაქად ითვლება ის ქალაქი. აი მე დავესესხები ბოგოტას მერს, რომელსაც ძალიან დიდი წარმატებები ჰქონდა მიღწეული საცობებთან ბრძოლის და რომელმაც ძალიან დიდი შრომა გაწია საზოგადოებრივი ტრანსპორტის პოპულარიზაციის თემაში. ასეთი კაი გამონათქვამი აქვს, რომ ის ქალაქია კარგი ქალაქი, სადაც უკაცრავად ის ქალაქი კი არ არის კარგი ქალაქი, სადაც ბევრი ღარიბი ადამიანი გადაადგილდება საკუთარი ავტომობილით, არამედ ის, სადაც საშუალო ფენის და მდიდარი ადამიანი გადაადგილდება საზოგადოებრივი ტრანსპორტით. მოდი შევხედოთ ჩვენ საზოგადოებრივი ტრანსპორტს. შეუძლია ჩვენ მოსიარულე ჯართებს, ამ ყვითელ ბოგდანებს გაუწიოს
კონკურენცია თუნდაც იმ 1500 2000 დოლარიან Opel Vectra-ებს, ამიტომ ღარიბი ადამიანი, რომელსაც არ აქვს დიდი შეძლება, პირველ რიგში ცდილობს მინიმალური 1500 2000 დოლარის ეკვივალენტის კრედიტი აიღოს, ხელი მოინაცვლოს, რაღაცა მოსიარულე ჯარტი ჩამოიყვანოს, მე გაზის ბალონები დააყენოს და რა ქვია, ჯოჯოხეთს მოგუზალიაკლ და აი ეს დაემართოს ჩვენს დედაქალაქს. ან რა ხედვა ჩვენ მაგალითად ჩვენ გვაქვს ბევრი სადავო საკითხი, შეუთანხმებელი საკითხი, თქვენიც რომ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი ვარ, მაგრამ კარგს როაკეთებენ, კარგს ვარ ხომ, მაგრამ მე ვერ ვხედავ მაგალითად ასათიანის ქუჩაზე შენდება 8 ცალი 116 მეტრიანი შენობა. 8 ცალი 116 მეტრიანი შენობა. ყოფილ ფსიქიატრიულის ტერიტორიაზე ბატონო. და სადაც განადგურდა შესანიშნავი ნარგავობები. ხო, 4 ჰექტარი ტერიტორია კაპიკებთ, ნუ გავანებო თავი, როგორ რა, სააკაშვილის დროს, მაგრამ მე ეხლა ვსაუბრობ. ეხლა რა უშველო? არის დასკვნა დადებული. 2500 ავტომობილზეა ეს ტერიტორია. 6 მეტრიან ალაყაში. წამზომი ვიღაცამ დაიჭიროს და 2500 მაგარი დილით გამოუშვას და მე საღამოს შეუშვას. რა მოხდება იქ? ეს არის სატრანსპორტო კოლაფსი. ჩათვალეთ რომ ის ქუჩა პარალიზებული იქნება. ან ავიღოთ მაგალითად სპორტის სასახლის წინ გაყიდული მოედანი. უჰ. ნუ ეხლა ეს ტრანსპორტის ნაკადი საკაძის ქუჩიდან რომ მოდის და მაგალითად თქვენ ცხოვრობთ დოლიძის ქუჩაზე. თქვენ ჯერ უნდა გააჩეროთ შუქნიშანზე მესამე კორპუსთან, გპ-ის პოლიტექნიკურ მესამე კორპუსთან, მეორე შუქნიშანი დაგხვდებათ მორკინალთან, დანიურსთან. მან მარჯვნივ უნდა შეუხვიოთ. მე 19-ში უნდა გადაეწყოთ მარცხნივ, იქ უნდა დაგხვდეთ მესამე შუქნიშანი. და ამ საცობის კუდი ურტყავს სააკაძის მოედანს და იქ კიდევ ცალკე თემა არის, როგორც ადრე ჩაფიქრებული ქონდა საერთოდ სატრანსპორტო ნაკადის ამ სანაპიროზე და არა თქვათ ვერახევის გაყოლებაზე. და ამის თავი და თავი არის ის, რომ ის მოედანი ხომ არის გაუქმებული. ვიღაცამ ხომ უნდა წარმოადგინოს, რომ ამ მოედანს რა უყოთ. იქ სასტუმრო ვერა შენდება, ქვეშ მეტყვი. ხო, იქ ვერა შენდება. ვერა იტანს სიმძიმეს. აბა, უყუროთ ეხლა და თავი ვაქნიოთ რა უყოთ. აი, ეს არის პრობლემების სათავე, რომელსაც ჭირდება საკმაოდ გაბედულება ჭირდება, ცოდნა ჭირდება. ბატონი გივისნაირი ადამიანების შემოკრება ჭირდება, მათი აზრის გათვალისწინება ჭირდება, ინიციატივის აღება ჭირდება. როგორი ინიციატივის, იცი? აი, როგორც ექიმი გადაწყვეტს, რომ პაციენტს ბრმანაწლავის ოპერაცია გაუკეთოს და ხელი არ უკანკალებს, ხო? აი ესე რომ გადაწყვეტს ქალაქის თავი, ვინც იქნება, რომელიც გამაგრებულია იმით, რომ ამდენმა ხალხმა აირჩია, ნდობა კეთილი ინება და გააკეთეს და არა მიდინება. აი ეს არის ის შეუთანხმებელი საკითხი. და საწობის ხშირ შემთხვევაში წარმოიშვება რის გამო. ესე იგი, გავიხედავ და შენდება სახლი მრავალსართულიან იმ ადგილზე, სადაც აი შეუარაღებელი თვალით ხედავ, რომ იმ აშენება გამოიწვევს სატრანსპორტო კოლაფსს. ნუ ეს მოქმედი ჩინოვნიკები, აი რა ვქნათ ჩვენ ეს ჩვენ აღარ აღვირჩევია ეს ხალხი, იმიტომ რომ ხრები აიჩეჭა. ჩვენ აღვირჩიე და მე და თქვენი გადასახადის რა ქვია, ხელფასი ხმარდება მათ იმის გამო, რომ მათ საქმე გააკეთონ და არა ხრები აიჭეჭონ. ნუ ეს ბუნებრივია. ეს არის დღეს პრობლემა. თუმცა ჩვენ გვაქვს ხედვა, მე პირადად მაქვს ხედვა და სანამე რამე სიტყვას ვიტყვი, შვიდ ფილტრში ვატარებ და 1-20 ჯერ ურეკავ ბატონ გივის და გიგა ბათიაშვილს და ჩემს უფროს მასწავლებლებს, პედაგოგებს და რაღაც ერთგვარ ასე ვთქვათ გაფილტრულ ხედვას ვთავაზობ ჩემს თანამოქალაქეებს და რომლის გაზიარებაც ბევრ შემთხვევაში, როცა იზიარებენ და ბატონ გივის ეძახიან და უსმენენ, ძალიან ხშირად დადებითი ასე ვთქვათ ეფექტის მომტანია. აი ეს არის შესავალ ნაწილში, რაც შეიძლება პრობლემის ხედვა, რომ ასე ვთქვათ დავინახოთ ჯერ რას დაგვაქვს საქმე. აი ბატონო გივი, შეიძლება ბატონის იმაზე ქალაქის გენგეგმაზე და ქალაქის ხელმძღვანელობის ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ თითქოს ქალაქის ხელმძღვანელობამ გაიაზრა და შავშენ გადაწყვიტეს, თითქოს წელს უნდა გამოცხადდეს გენერალური გეგმის პროექტზე კონკურსი. უნიშნელოვანია. ესე იგი, ბატონო გივი, უკაცრავ, ძველი გენგეგმის ტრანსფორმაციის თუ სრულიად ახალი გენგეგმის? ეგ თვითონ დამუშავებისას გამოჩდება, სადაც ახალ გენგეგმას როცა უკვეთავენ, ეს ან კორექტირება ხდება ძველის, ან სრულიად ახალი, ჯერ ძალიან ძნელია, თუმცა თბილისისათვის 33 წლის გენგეგმა, 53, 70 წლის გენგეგმებს, ის ძირითადი რაღაცები მაინც ჩამოყალიბებულია, ის ლანდშაფტის ათვისების ის და ასე რომ თქვათ, რომ ძალიან რადიკალურად განსხვავებულ სახეს მიიღეს, ალბათ არ შეიძლება, მაგრამ
აი გენგეგმის გამოცხადებას უნდა საკმაოდ პროფესიული მომზადება თვითონ დავალებასაც. საკმაოდ მომზადება ჯერ აი ჩვენ ახლა სამწუხაროდ აი ბოლო აწლეულებში, აწლეულში ეს უცხოელი სპეციალისტებისადმი პატივისცემა რაღაც ძალიან გაგვეზარდა და ძალიან მისასალმებელი ეს, მაგრამ ამას არ უნდა გამოიწვია ჩვენი კადრის, ადგილობრივი კადრის საერთოდ გამოთიშვა ამ დაგეგმარების პროექტებიდან. ყველაზე დიდი შეცდომები, რაც ქალაქის ცენტრია, ის ხიდის განთავსება, ისტორიულ ნაწილში რიყეზე ირთელის დაშვებული შეცდომები, სწორედ ცნობილი ევროპაში ცნობილი არქიტექტორების მიერ არის გაკეთებული, მაგრამ ისინი მოცულობითი არქიტექტურის არქიტექტორები არიან და არ ვიცი ახლა, აი როგორც კოლონიაში არც კი ჩავლენ ისე სადღაც წდებოდა. არც ჩამოსულა, არც ერთი, მე ვიცი. არც ჩამოსულა. აი მან გამოიწვია ეს ამბავი, რომ ჩვენ აი იქნება ჟიური, იქნება წინასწარი რაღაც მომზადება, აი სწორედ ის უცხოელები აი ამ ჟიურიშიც, თუნდაც ერთმანეთსადმი არქიტექტურებად დაკარგეს რაღაც ერთმანეთსადმი დობისა და წმენის, თუნდაც ამ პატარა ქვეყანაში ყველა-ყველას ბიძაშვილია, ყველა-ყველას მეგობარია, მათი ცოდნის გამოყენება შეიძლება ვინაიდან რო ჩაკრა 20 წლის განმავლობაში, რომ ქართველ არქიტექტორებს სამუშაო არ მისცეს და რაღაც გარკვეული წრე იყო დასაქმებული და ისიც რაღაც პარტიზანულად ჩუმად წესიერად ვეცვიგები თვით იყო. ბატონო გივი, ძალიან დიდი ბოდიში თქვენ თაობების აღზრდელი ბრძანდებით, მაგრამ მეც არქეოლოგი ვარ, პროფესიით და არქიტექტურასთან ძალიან მჭიდრო კავშირი მაქვს. მე მაგალითად ვთვლი, რომ ეს იყო სერიოზული დანაშაული, როცა ცუდი არ არის, თუ კი უცხოელ ექსპერტებს მოიწვევ და მათ აზრსაც მოისმენ. მაგრამ მე აი სოფლიო არქიტექტურის ისტორიაში მხოლოდ ერთადერთი მაგალითი მახსენდება, ეხლა რამდენადაც მე მახსოვს არქიტექტურის ისტორია, როდესაც თუ არ ვთები 66 წელს მაკედონიის დედაქალაქი სკოპლე დაანგრია უზარმაზარმა მიწისძვრამ და გაერომ გამოაცხადა კონკურსი ფაქტიურად ქალაქის ცენტრის თავიდან განაშენიანებაზე და ტანგემ მოიგო ამ გენიალურმა არქიტექტორმა, გამარჯვა ამ კონკურსში, მისმა ხედვამ გამარჯვა და აი ეს გამარჯვებული პროექტი მაკედონიის მოსახლეობას გააცნეს და ამის შემდეგ მისცეს ამ სოფლიო გენიალურ არქიტექტორს აი ამ რაღაც გარკვეული კორექტივების შეტანის შემდეგ ტანგემ განახორციელა ეს გეგმა სკოპლეს ცენტრში. და ბატონო გივი, აი ვინ არის პასუხისგებელი? აი აქიდან, აი ამ ჩვენი სტუდიიდან ვის მიუმართავთ ბატონო შალვა? აი ქალაქის მერი, მერია დიდია, ხა უზარმაზარი შენობაა ყოფილი პროფკავშირების და იქ ძველ შენობაშიც კიდე ვიღაც არის ალბათ მერიის. აი ეს უზარმაზარი სტრუქტურა, უზარმაზარი, ასობით ადამიანი მუშაობს. ვის მიუმართავთ? აი ამ საკითხებით ვის ველაპარაკებით? ციდრა, მე მაქვს თქვენს მონამორჩის, იმიტომ რომ მე თქვენი დობის მანდატით ვარ აღჭურვილი, იმიტომ ვარ საკრებულოში. მე მაქვს ტრიბუნა და არ ვაკლებ არც ცეცხლს, არც მიმართოს. ეჭვი არ მეპარება. როგორ ვერევია სხვა თემა, მაგრამ მე ამ მე მინდა დეტალი მოგახსენოთ, მიუხედავად იმისა, რომ ის გენგეგმა, ასე ვთქვათ, თითქოს ესე იგი მიწათსარგებლობა, ახლა ტერმინებს არ გამოვეკიდოთ, ბძანა შეცვალა, მაგრამ წინ აი ბოლო გენგეგმაში იყო ვახუშტის ხიდის გაგრძელება ესტაკადით, ვახუშტის ხიდის დიდუბით, რომელიც უნდა დაკავშირებოდა ნაძალადებს. 70 წლის გენგეგმაში. 70 წლის გენგეგმაში. ესე იგი, ეხლა რაც ის რომ გაკეთებული იყო, სხვა შორის დაწესებული. შესანიშნავი უკვე ეს იყო 80-იან წლებში, ეს იყო წამოწყებული. იქ არის ხიმინჯები, კონსტრუქციები, იქ კახოკის დარჩენილი არის. დღესაც იქა. ესე იგი, ისეთ კონსტრუქციას რო ეგრომ ერთი კარგი დიდი თავის ტკივილი ხშირად 4700 მანქანას გაატარებდა და მთელი ეს დანარჩი ქუჩებზე რეალედავს განეთირთებოდა. რატომ მოუყევი ბატონგი? ესე იგი, თქვენ იცით რომ საკრებულოს მუშაობის სამზარეულო გახლავთ კომისიები, სხვადასხვა დარგობრივი კომისიები, ეს არის კულტურა, განათლების, სპორტის, ну ერთ-ერთი მთავარი არის урბანული განვითარების და თბილისის საქალაქო სამსახურების. და урბანული განვითარების კომისიაზე შემოდის გარკვეული შენობებისთვის, კოეფიტას ზონებისთვის
ასე ვთქვათ, მოცულობების, ამ კაორების და ამ ასე ვთქვათ, კოეფიციენტების გაზდა შემცირების და ამ შეცვლის, სტატუსის შეცვლის საკითხები და ერთ-ერთი იყო სწორედ ამ იმის, რა ქვია, ამ ქუჩის და წერეთლის ქუჩის კუთხეში. დიდი ბოდიში მეთქი, თუ გაქვთ წარმოდგენილი მეთქი, რომ არსებულ დღეს არა აქვს თბილისის ფული, თორე ხო შეიძლება ხვალგაუშვა. აი ახლა ეგრო ავაშენოთ, ხომ არ დააზიანებს მეთქი და მე მინდა ცუც რო ლაპარაკო, კარგიც თქვა, რომ უნდა ითქვას იმ შემადგენლობის სასახელოდ, რომ მათ გადადეს ეს სხდომა, არ იყვნენ მზად ამისათვის და შემდეგ სხდომაზე გამოიტანეს თქვენი გეგმა, ბატონო გივი და იქ იყო მერე დასმული ეს შეხება, რომ შეხებაში არ იყო და ნამდვილად არ უშლისო და მეც მხარი და ანუ გადაგეჩენი. ხო, არა, ესეც რა არის? მე მიმაჩნია, რომ როდესაც ადამიანმა არ იცის, ექიმებს აქვს, მედიკებს აქვს, მედიცინის მუშაკებს აქვს კარგი გამოთქვა. როდესაც შენ დარწმუნებული არ ახარ რაღაც დიაგნოზის დასმის, ავადმყოფობის, ასე ვთქვათ, განსაზღვრის საქმეში ან მკურნალობა როგორ უნდა დაუნიშნო, უნდა იმოქმედო არ ავნოს პრინციპით. და მე შევეცადე, რომ სწორედ ეს პრინციპი დამეწმო, რაც ეს გენგეგმა. და ამას ალტერნატივა არ აქვს. ხშირად ქალაქ მაგეგებარებლებისგან მოისმენთ ბატონ სამბო თქვენ, რომ ჩვენს დედაქალაქს, ხო, ეს პარალელური გამტარები, ხო, პარალელური გამტარი ბოლოს ზაბრით თანდება მაინც. ანუ სადაც ეს მანქანები თავს მოიყრის და აგერ მაგალითი, აგერ ეს ჩვენი ვერახევის ხეობეს კიდე ცალკე თავის ტკივილი, ის რა ქვია, ეს გმირთა მოედანი ცალკე თავის ტკივილია, მაგრამ განივი კომუნიკაციები, ისე პრაქტიკულად ვახუშტის ხიდის მერე ხიდი არაშენებულა საქართველოს. თუ იმ შუშის რეალურად არა, შუშის ხიდი ტრანსპორტს არ გამოადგება, არაშენებულა და ესე იგი თუ აკლია, ნუ აი აკლია, აი ეს ერთი ქუჩა დღეს ძალიან დიდ თავის ტკივილს მოუხსნა. ან თუნდაც მე მაგალითად გაცნობილი ვარ იმ გენგეგმით, გათვალის გმირთა მოედნის რეკონსტრუქციის გეგმას, იმ მესამე რიგის მშენებლობას, როდესაც ეს ყმადაღებული სამკუთხედი კი არ უნდა ყოფილიყო, არამედ კეთდებოდა ესტაკადა ზემოთ მელიქიშვილისა და მელიქიშვილისა და ვარაზის კეკელიძის ქუჩის და ვარაზის შეთანხმებულიც იყო, შეთანხმებული იყო უკვე აქ ყოველგვარი შუქნიშნის გარეშე ხდებოდა, ესე იგი მოძრაობა არ ფერხდებოდა, ხოლო ქვემოთ რო ჩამოდიოდით მესამე იარუსის იყო ერთგვარი დიდი ბუფერული სივრცე ექვსზოლიანი და სწორედაც მოედნის დანიშნულება გახლავთ, რომ სხვადასხვა მიმართულებიდან მოძრავი სატრანსპორტო ნაკადების უშუქნიშნოთ გახსნას და გაუშვას. მაგრამ ესე იგი ინსპექტორ პატრულის რეგულირებლის გარეშე თავისთავად გადაწყობის სივრცეს წარმოადგენს და ეს რო გაკეთე, ამის მაგივრად რა მივიღეთ? მივიღეთ კაპილარები, სადაც ერთი იმ კაპილარში ერთი პატარა მანქანის გაჩერებაც კი დამთავრდა. ტროფს იწვევს ეგრევე. აი ეს ბატონ შალვა და ბატონ გივი. მაგაზე მოგახსენებთ. სწორედ გმეთა მოედაზე. სოფლიოში ალბათ არ არსებობს ქალაქის ცენტრში სამდონიანი კვანძი, რომელსაც კიდევ რაღაც მიმართულებებზე ჭირდება პატრულის დაყენება კიდე. და შუქნიშანიც იდო. და კიდე მაინც ვერ მოხო. ხარო შუქნიშანი იყო, ხო, შუქნიშანი. ელემენტარული გათვლები არ არის, ელემენტარული. ვაგზლიდან რომ მოდიხარ, ბატონოგივი, თქვენს ავტომობილისტი ბრძანდები, თქვენ საჭესთან შედვართ სამივე. ვარაზის ხევიდან რო ჩამოვდივართ. დიახ. ხო? და მივდივარ სანაპირო მარჯვნივ, ჩაუხო სანაპირო. რო ჩამოვდიოდით, ანუ ხო, რო ჩამოვდიოდით, ხო, ანუ შემოვლით. საცობი არის. ხო, ჩამოვლით, პოსტავას ქუჩით ჩავდივარ და მარჯვნივ შევდივართ, არა? აი იქ მარცხნივ, ესე იგი, მარცხნიდან საბურთალოდან მომავალი ნაკადი მიწისქვეშა გამოსასვლელიდან გამოდის პირდაპირ. ხო? რომელიც გმირთა მოედნის ქვეშ არის ეს მიწისქვეშა. ქვეშა, იქიდან გამოდის ერთი ნაკადი. ლაგუნავერესკენ. ლაგუნავერისკენ, აქედან ჩამოსული, ზემოდან ჩამოსული ტრანსპორტი უხვევს მარჯვნივ. კოსტავას ქუჩიდან მარჯვნივ, ეს ორი ნაკადი ხდება ერთმანეთს და აქ რა ხდება? მარცხნივ არის ესტაკადაზე შესასვლელი, რომელსაც აგრძელებ მარცხნივ დასავლეთისკენ სანაპიროზე ჩადიხართ და პირდაპირ აი აქ რაღაცა ვიწრო ქუჩაზე შედიხარ, აგრძელებ პირდაპირ თავისუფლების მოედნისკენ მოძრაობას. აი როგორც კი აი ამ ქუჩაზე იქ არის საშინელება, იმიტომ გადაწყობა, გადმოწყობა არის ძალიან რთული. აი მაგ გეგმაში ბატონი და მარჯვენა მხარეს ბატონო შალვა არის ავტოგასამართი
სადგურები, ბენზინ სადგურები. ესე იგი, მაგაზე მოგვიწევთ. რომელიც აშკარად ხელს უშლის, ანუ ზაბრია ის. ესე იგი, რა ქვია, ბატონი გივის პროექტში იყო აი ის ნაკადი, რომელიც მოდის ვერახევიდან, ამოდის მეორე იარუსზე და მეორე ჩადის ისე ქვემო. ეს ლოგიკურია. იყო ადრე გათვალისწინებული იყო აბრეშუმის ქარხანაზე გამოდიოდა ისა გვირაბი. ეს პრობლემა, მაგრამ რა შეიძლება საწვავ გასამართსადგურს, ახლა ჩვენ ამოვიდეთ იქიდან. აშკარად ხელს უშლის. ახლა არ ვასახელებ რომელი ახლა კომპანია. ბატონო, მე უკვე მესამე ჯერ გიხსნით, მოგახსენებთ მეთქ ესე იგი, თბილისის მერიამ გაწია მუშაობა ეს პრობლემა ჩვენ ყველასთვის, ავტომობილისტებისთვის და რიგითი თანამოქალაქეებისთვის ცნობილია და უნდა ითქვას იმ საწვავ გასამართი სადგურის ქსელის მეპატრონების სასახელოდ, რომ ისინი მზად არიან. ძალიან კარგი. ეს ვთქვათ ადგილმონაცვლეობა გააკეთონ, ან უკან გადაწიონ, ეს არ ვიცი, მაგრამ არის იქ ფაჭურის თავისუფალი ტერიტორია უზარმაზარია. მანდ არის, მე როგორც ვიცი, იმის პრობლემა საბურავების მაღაზიის, საბურავების მაღაზია, ესეთი კოლოფი შემოგაჩნდა პატარა. ესეც, მაგრამ მაგ პრობლემა ეს არ არის საკითხის გლობალურად. ნუ ყოველ შემთხვევაში პატარა შეღავას მიცემს, გარდა ამისა ალტერნატივა არ ექნება ასევე, როდესაც ჩელუსკინელების ხიდზე რო ადიხარ მარჯვნი სანაპიროდან, მარჯვენა სანაპიროდან, ხო? საცობში, საცობის პერიოდში მან არ უნდა აუშვა ნაკადი, უნდა დასვა ნიშანი რო 19 საათიდან 20 საათამდე. ხო, რაღაც შეზღუდვა. გაუში 200 მეტრი დაუგრძელდება გზა, ყოფილ რესტორან არ აქვს და მარჯვნივ შემოუხვევს და უკან წამოვა თავისუფლად ესტაკადის ქვეშ გაძვრება, საბურთალოზე წავა, ან თავის გზას მოძებნის, ანუ აღარ გადატვირთავს იმ ძაფს, რომელიც ისედაც გადატვირთულია გოსკიპრომიდან მომავალი ნაკადი. ანუ ეს ყველაფერი თუ ერთ თლიანობაში არ დაინახე და თუ არ ამოქმედე პროგრამა, ეს პროგრამა წინა ხელისუფლებას ნაყიდი ჰქონია და უდევთ თაროზე და ახლა ჩვენი დაჟინებული თხოვნით გვინდა რომ რამდენიმე ახალგაზრდა გაუშვა და ამოქმედეს, ანუ რა პროგრამა არსებობს ქუჩები, რაღაც დასათვლელი გაქვს, ხომ საცობიცა, ან შენობა უნდა აშენდეს. შეიყვან ამ შენობის პარამეტრები, შეიყვან კოეფიციენტი, შეიყვან რამდენი. აა და ეს თვითონ პროგრამა, პროგრამა მულტიმედიურად, აი მულტფილმივით წარმოგიდგეს ეს ნაკადი როგორ შენერდა. მე როგორი საინტერესოა, ნახე, ერთ სართულს მოაკლებ ამ პარამეტრს და ეს ნაკადი ცოტა აუჩქარებს. მე მეორე, ანუ გაძლევს დინამიკაში, გაძლევს ფაქტიურად. საწკის რეკომენდაციას გაძლევს ეს პროგრამა, რა შეიძლება და წარმოიდგინე და ამას შეუძლია მთელი დედაქალაქის დათვლა. დღესდღეობით სისტრას გარდა 2010 წელს სატრანსპორტო ნაკადების სხვა ციფრი ჩვენ არ გაგვაჩნია. და ეხლა მოძველებულია. კი, მოძველებულია, მაგრამ ჯერჯერო საბაზო რაღაცასაც უნდა დაეყვნო და მე რაღაც კოეფიციენტი გადაიყვანო მატების კოეფიციენტი, სხვა ჯერჯერობით არ გაგვაჩნია და ეხლა არის აქტიური საუბარი ამ ნაკადების თავიდან დათვლაზე, რომლის გარეშე უბრალოდ შეუძლებელია. უბრალოდ შეუძლებელია, ესე იგი, როიცოდე როგორი ფეხსაცმელი უყიდო შენი ოჯახის წევს, უნდა იცოდე რა ფეხის ზომა, უნდა იცოდე რამდენი მანქანა გადის კონკრეტულ ქუჩაში, რომ იმის მიხედვით შენ მთლიანად აწყო სატრანსპორტო და ნუ ახლა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ეკოლოგიურად თუ საფრთხო, ტრამვაი, ტროლეიბუსი, ამ ფუფუნებაზე ცოტა ქვემოთ, მე არ ვიცი ამ შემადგენლობას დრო ექნება თუ არ ექნება, ალბათ საუბრის დრო ექნება, გაკეთებას რომ დაიგეგმოს, ცუდი არ არის. საზოგადოებრივი და ავტობუსების განახლების მუხლში ბიუჯეტში დევს 0. ოჰ. ანუ ეს ჩვენ კიდევ ერთი წელი და პარკი მოძველებულია. მოძველებულია, ნუ სულ და თანახმად. და არ ყოფნის. თანახმად მე სიმართლე გითხრათ, მე შინია რის იცი? ახლა მე რატო უნდა ნერვიულობდე, მაგრამ ნერვიულობ და მომკალე. ახალგაზრდული ოლიმპიადა ტარდება. რა ავტობუსებით უნდა იარონ? მე მაინტერესებს. რა ავტობუსებით უნდა იარონ? ახლა მოუკარი ყურირო, არ ვიცი რა, ახლა ის ანეკდოტი მაგხსენდება, გეოს ინსტრუქტორი რო ჩამოგდა, სამოქალაქო თავდაცვის ინსტრუქტორი რო ჩავიდა საბჭოთა კავშირიდან ქუთაისში და პირველ სართულზე ხო ყველგან თავდაცვის ის იყო საბჭოთა კავშირის დროს, რომ თავდაცვითი ნაგებობა სტრატეგიული მტერი იყო ამერიკა, ბომბს ჩამოაგდებს ნავიგაციაში და შემდეგ ჩამოვიდა და ინახა პირველ სართულზე ყველგან რესტორანი და თქვენო წარმოგიდგენიათ ბომბი რო ჩამოვარდა ატომური ბომბი რა მოგივარდა და შერცხვებით ბატონო, შერცხვე, ასე რომ აი ახლა მე ამ შერცხვენის მეშინია,
მართლა ავტობუსი არ არის, რომ ჩამოვიდეს უცხოელი, ხომ ჩვენ ლაპარაკობ ტურიზმის განვითარებაზე, ჩვენი მეტრო რა დღეშია? აბა. მეტრო, ამას დიდი ის მექანიკოსობა არ უნდა, ყურით უსმენ საკისრები რა მდგომარეობაშია. სამუხრუჭე იმაზე აღარაფერს ვამბობ. ჩვენი ესკალატორები მართლა სანამ ვინმე არ დაგვიშავდება, კარგია რომ ახლა ამის რემონტის თანხა ჩაიდო. კარგია რომ წელს აზიის განვითარების ფონდით დაფინანსდება ბახტრიონი იმ უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის გადასარბენები. ძალიან დიდი ერთხელ და სამუდამოდ ეს ვესტიბიულით ყველაფრით ეს კიდევ ერთი ამდენი წლის შესვენების და შეჩერების შემდეგ კიდევ ახალი სადგური შეემატება. ძალიან დიდი საქმე. ავტობუსები, ქვეითების პრობლემა, ესე იგი, დედაქალაქი გადაიცა ავტომობილების. არა, ქვეითები ვითომც არ არიან ამ ქალაქში. ამ დროს ადამიანს ავიწყდება, რომ ავტობუსი იმას რა ქვია, ავტომობილს რომ გააჩერებს და დაკეტას და რო გადმოვა, თვითონ ქვეითია უკვე. საშინელ დროში. თვითონ ქვეითია. და ამიტომ, ხო და ესე იგი, რამდენჯერმე დღეს სხვა შორის ერთ-ერთ ტელევიზიაში მიწეული ვარ ток შოუზე, სწორედ ამ სიტი პარკზე და რა ქვია, აბა რა ქნათ ჩვენ, რა ქვია, რომ მანქანა ყავს და რა ვქნათ ჩვენ, სად გავაჩეროთ, სადაც გინდა, იქ უნდა გააჩერონ, მე არ მაქვს უფლება, მაგრამ სადაც იქ უნდა გავაჩეროთ, სადაც გინდა, ოღონდ არა ტროტუარზე. ტროტუარი არის ფრანგული სიტყვა და ქართულად სიტყვასიტყვით ნიშნავს ფეხით სიარულისათვის განკუთვნილ ადგილს და წერტილს. მან არ შეიძლება ლაპარაკი, უნდა რა უნდა გაკეთდეს, ეს სხვა თემაა. დავარსართულიანი ავტოსადგომები. ბატონ გივის ჰქონდა 3-4 ადგილზე და ბატონ გივი ამ სიკეთესთან ერთად რაც ჩამოთვალეთ, ბევრმა არიცის ახალგაზრდა თაობამ, რომ ბატონ გივი გახლავთ ერთ-ერთი ავტორი ჩვენი ვაგზლის შენობის ახალი მოდერნიზებული შენობის და გათვალისწინებული ქონა ჩელუსკინელების სვიძე რა ქვია, მრავალსართულიანი მიწისქვეშა ესეთი არაჩვეულებრივი ავტოპარკინგი. არაჩვეულებრივი, აღარაფერს ვამბობ კიდევ იქ აღმაშენებლი ზეგლი რო დადგეს, იქ ცალკე მოსაზრება ქონდა. მოკლედ, ბატონ გივი ახლა მეთქვეს მაგივრად აღარ ვისაუბრებ. ბატონებო და ქალბატონებო, შეგახსენებთ, რომ თქვენ პირდაპირ ეთერში უცხერდ გადაცემას კულტურული ასპექტი, ჩვენი დღევანდელი თემა ეზღუნება ქალაქის ურბანულ სისტემებს, სატრანსპორტო მოძრაობას და ჩვენი სტუმრები არიან არქიტექტორი ურბანისტი ბატონი გივიშავდია და სატრანსპორტო საქმის ექსპერტი თბილისის საკრებულოს წევრი ბატონი შალვაბაიძე და ბატონო გივი, დღეს ვიყავი ავჭალაში დიდი. როცა მივყვებოდე ქუჩას, შუაში არის უზარმაზარი გაზონი. და დღეს რამოდენიმე ადგილას შერჩენილიც არის ლიანდაგი ტრამვაის. ეს საკმაოდ ისეთი სერიოზული თემა და ყურის მოუკარი რაღაცა იყო ამაზე განხილვები. თქვენ როგორ ფიქრობთ? ქალაქ გეგმარების როგორც საუკეთესო სპეციალისტი, რამდენად პერსპექტიულია თბილისში ტრამვაის? ყოველ შემთხვევაში, აი ესეთ უბნებში მაინც, სადაც საშუალება არის ტრამვაის მოძრაობის აღდგენა, აი რამდენად რეალურია. და კიდევ ერთი თბილისის მერიის სასახელოდ ალბათ უნდა ითქვას, აი როგორც ბატონ შაუბა თქვა, რომ რაც კეთდება, ამაზე მადლობა. ანუ ინფორმაცია გავიდა, რომ საექსპერტო შემოწმება გაიარა ყველა ხიდმა თბილისში. და ბევრი მათგანი აღმოჩნდა მძიმე მდგომარეობაში და მერია ცდილობს მიიღოს გადამჭრელი ზომები და შეაკეთოს, გაამაგროს თუ რაც საჭიროა, ესეც არის რეაბილიტაციო სამუშაოები ჩაატაროს. ტრამვაი ბატონო ივი, აი რას ფიქრობთ? და თავიდან როგორ იყო ჩაფიქრებული? ბატონო, ტრამვაი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სახეობა საქალაქო ტრანსპორტისა, რომლისკენაც უკვე მსოფლიოს ყველა ქვეყანა გადავიდა, თითქოს ჩათვალა, რომ ტრამვაიზე კი არა, საერთო საზოგადო ტრანსპორტი არის ერთ-ერთი გადამჩენელი იმ თული სიტუაციისა, რაც ავტომობილმა გამოიწვია. ავტომობილი, რომელთაც თქვენ შეიძლება აი საშუალო გაანგარიშებელში ითვლება, რომ საშუალო ავტომობილს გადაყავს 1-7 მეტრი 2 ადამიანამდე. ამდროს არის ავტობუსი, რომელიც 100 და ზევით აჭარბებს, არის ტრამვაი, რომელიც მრავალვაგონიანია, თან ტრამვაი არა ის ძველი, რაც გვახსოვს თავისი ხმაურის, თავისი იმდენად დახვეწილია, რომ თბილისის გენგეგმაშიც კი, მაშინაც კი, ეს 70, ესე იგი ეს დაახლოებით 50 წლის წინ, 55 წლის წინ, მე მოგაგონებთ, აი თქვენ ბულვარებზე ძანეთ,
მაშინ რაღაც ისე ტენდენცია წავიდა, რომ ტრამვაი როგორც ხმაურიანი ტრანსპორტი, როგორც აი ჩვენს იმის პლეხანოვის პარალელურ ქუჩებზეც გადიოდა სახლებთან, იწევს რაღაც ხმაურდა სხვა ტრანსპორტს თითქოს უშლისო და ეს რაღაც წავიდა ისეთი ტენდენცია, რომ თითქო მას ამოიღეს. აი რატომ არის დეღმისა და ავჭალის დამაკავშირებელი ხიდი ასეთი განიერი? აი დღეს მიუხედავად დიდი ნაკაისა, საკმაოდ დიდია და ვერ იტყვი, რომ ის გადატვირთული. რატომ? იმიტომ, როცა შენდებოდა დიდი უნდა აშენებულიყო დეღმის მასივი, დიდი საერთოდ მთლიანად გეგმარებითი რაიონი, 220,000 კაცამდე მიაღწევდა იმის მაქსიმალური მოსახლეობის რაოდენობა. ამიტომ ჩაითვალა, რომ ჯერთი მეტროპოლიტენი, რომელიც დღეს ამოდის აი თიანეთის ზატკეცილთან, ჭავჭავჭალის ზატკეცის კვანტთან, იქიდანაც უნდა განტოტება ექნებოდა მუხიანისკენ და იქითკენ, აქეთ ამ ხრიდან კიდე დიღომშიაც უნდა წასულიყო მეორე ტოტი და ეს ამ ორი მეტროპოლიტენის, ამ ორი სამრეწველო ზონისა, საცხოვრებლისა, ცენტრალური ნაწილის დამაკავშირებელი სწორედ ეს ხიდი იქნებოდა ტრამვაის იმით უზრუნყოფილი, ტრამვაისათვის, ამიტომ ის შიდა ზოლები სწორედ ტრამვაისთვის. და მე მიკვირს, როცა აი რამდენიმე წლის წინ გამოჩნდა, რატომაც ხდება ეცით არაერთიანად გააზრება, არამედ ნუ ვიღაც დაუკავშირდა ევროპაში ტრამვაის სპეციალისტებს და იმას მოყავდა ფიქრობა, აი ტრამვაი სად გავიყვანოთ, რუსთაველზე თუ წინათ კონკა იყო თუ სად. ეს ამბები განგარიშების, იქ სადაც შენ ტრამვაის გულისხო, იქ ალბათ უნდა განგარიშებულიყო ავტობუსი, რამდენი ტროლეიბუსი, არა გადადის. აი სწორედ ეგ მაგალითად ერთ-ერთი ისეთი მაგისტრალიც არსებობდა, ყველაფერი რომელიც ამ რაიონს აკავშირებდა. ამიტომ ეს ტრამვაი არის განსხვავები, თქვათ, ხა ჩვენთან მოდაი შეუდი საბაგირო გზებისა, რომელიც საერთოდ სატრანსპორტო ანგარიშებში არ მიიღება. და მე რამდენადაც ვიცი, საკმაოდ სახიფათო თითლება, მე საორგარეთ ვაკვირდები ამ თემებს. საბაგირო? არა, სახიფათოობა შეიძლება ვითხრა მჭიდროდ დასახლებულ რაიონებზე საბაგიროს გადატარებას ერიდებიან. საერთოდ მათ თავზე გადატარება შენობის თავზეც, ჯეთის ვის თავზედაც გადადიხარ შენ. იმას თუ კაპიტალიზმი მოვიდა და ადამიანის უფლებებს მის ქონებას ფასცენ, ფასი თუ იყო 100,000, ის განახევდება, როცა ჩემ თავზე ვიღაც გადადის. რასაკვირველია. ამდენად ამისადმი დამოკიდებულია ეს საერთო განგარიშება. ბატონო გივი, აი იგივე მე არ ვიცი ახლა რამდენი, არ ამგონია რომ ტრამვაისთვის იყოს გათვლილი, მაგრამ რა შესანიშნავი შესაძლებლობა აღმაშენებლის ხეივანი. შუაში არის ასეთი გრანდიოზული ადგილი, სადაც შეიძლება ტრამვაი გავიდეს, თქვათ, დიღმიდან, აი ავტო დიდუბის ავტოვაგზლიდან წავიდეს ჩავა რამის ავჭალომდე და ზაგესამდე. ხო, ეს შეიძლება ესეთი რამე. ხო, ეხლა აქ რა იცით? თან იაფია, რამდენადაც ვიცი და ეკოლოგიურად სუფთაა და ეხლა ჩეხური ვაგონები მინახავს პრაღაში, საერთოდ არანაირი ხმაური არა. ეს მაინც ის არის. კომფორტულია, ეს მისრიალებს შენიერი რამე. თითქოს ის მაგისტრალი თავისი იმით უფრო იცით უწყვეტი მოძრაობის ნაწილობრივ ჩქალოსნი მოძრაობის სიმასაც აცრულებს. იქ 4500 მანქანამდე ატარებს ის. ეგეთი აღმაშენებელი ხეივანი 4-4 ზოლია, 7 ტეტრიანი სავალი. ხოლოდ მას იმისაც, რომ მან კარგად იმოქმედოს და მაქსიმალური გატარება შეძლოს, ითვლება, რომ ჩქალოსული ატარებს 1200-დან 1500 მანქანამდე. აი შემდგომი კვანძები, აი რაც აი ჩამოდიან იქაც აღმაშენებელი ძეგლია. ესეც გაუაზრებელია, როგორ შეიძლება იმ ჩქაროსულმა ნაკადმა ქალაქში შეომავალმა გაიაროს იმ შენობების წინ, სადაც უკანასკნელ მანქანა გამოდის და შედის. იმას თავისი ჩქარი აქვს, თავისი იმდენად გაუაზრებელი, ის უნდა სუფთა უწყვეტად გადიოდეს, ის გვირაბი, რომ აქედან მიმავალი გადის, ისევე იქიდან მიმავალიც უნდა გასულიყო. აი სწორედ ეგ არის სამწუხაროდში გაუაზრებლად, არაპროფესიულად, კაცობრიობა თქოს, მართლაც ეგრეა და ზოგს აი ვიძახია თითქო საწყენია, რომ ვიღაც შეიძლება ჩამოვიდეს და თქვას, რომ მართლა სპეციალისტები თითქო არ არიან. არიან, როგორ არ არიან, კაცო. ბატონო გივი, ზუსტად აი კულტურული ასპექტის გადაცემის თემა ამიტომ შეირჩა, რომ როდესაც ყოველ ჩვენთაგანი უცხოეთის ქვეყანაში ჩადის პირველი, აი შთაბეჭდილება რა არის? ნებავ ტურისტი იყავით, ნებავ ოფიციალური პირი და ნებისმიერი მიზნით რომ ჩადიხარ. პირველისად ჩადიხარ აეროპორტში არა, ან ავტო სადგურში, ან ვაგზალზე გამოდიხარ და რა, პირველი რა არის? ტაქსი, ტრანსპორტი, მოძრაობა, ანუ იქ მე მაგალითად თქვა ლონდონში რო ჩავდივარ, ან სადმე ესეთ ჰიტროუდან, ვიცი რომ დიდი შანსია რომ დაგაგვიანდეს ან დარჩე. ლონდონის აეროპორტში მივდივარ მეტროთი.
პარიზის აეროპორტში მივიდივარ მეტროთ, ხიტროუში ამოდიხარ პირდაპირ ტერმინალში, არანაირი პრობლემა არ არის. მაგრამ აი უცხო თვალით შეხედეთ რა, აი რატომ მოგიწვიეთ დღეს? აი უცხოელი ხართ და ჩამოგზავნდით თბილისში ამ ულამაზეს, მართლა ეს მარგალიტივით ქალაქია. პირველ ესაც შეამჩნევ ავტობუსი არა. ხო, პირველი რასაც წააწყდები, ესე იგი ვერ ან მიხვალ, თქვა, თუ პატრონი არ ყავს და მანქანა არ გემსახურება დანიშნულების ადგილას, ან არა, ფეხით რო გამოიარო ან რაღაცაზე დაჯდე და მიხვიდე სადმე, ეს არის გამორიცხული. და მე აი ბატონ შავა, თქვენ მინდა ეს კითხვა და ბატონ გი თქვენც აი გადაცემა დასასრულს უახლოვდება, მაგრამ ჩვენ გვექნება კიდევ შეხვედრები სპორტის სასახლის უკან, რაც ვაქხანალია ამ შენობა. ეს არის ვაქხანალია, არ ვიცი ახლა ამას რა დავა, ეს არც არქიტექტურაა, არც შენებლობა, არც ბინა, არც სახლია, არ ვიცი ამას რა ქვია. საშინელი მე არც დედამიწის ზურგზე ასეთი უბანი მე არც არ მინახავს. თან მითუმეტეს დღეს სახანძრო მანქანა არ უნდა მივიდეს, ჯვარიწელია ყველას და ყველაფერს. აი რაღაცა, ჩვენ სეისმური ზონა ვართ ბოლოს და ბოლოს, ახლა ყველაფერი უფლისნებაა, მაგრამ აი რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევის დროს რაღაცა სტანდარტები არ, პატრონი არ ყავს არაფერს. ეგ ნორმების დანაშაულიც არის დღეს მიღებული ნორმები. მე ინსოლაცია ვთქვა არქიტექტურის ერთ-ერთი, ახლა ადამიანს უწევ და ფანჯარაში მზე არ უნდა შეძიოდეს კაცო, ახლა გასაკვირველია. ახლა მანხეტენი რო კონდეს აშენებული, კიდე იტყვი კაცმა რომ ან რაღაც შანხაის ან ჰონკონგის ცენტრის საქმიანი ცენტრის იქ სათამჯენებში შეიძლება მზე კარგად ვერ შემოვიდეს, მაგრამ აი არც ის ვერც ის ავაშენეთ ის ვერც სიტი და ვერც საქმიანი ცენტრები ვერც რაღაცა და ეს რაღაც მახინჯი გაუგებარი корпуსები და ყოველნაირი სტანდარტები დარღვეული. აი რამე რომ მოხდეს, რას ფიქ ვინაგებს პასუხს? აი ამას არ ყავს აი ჯამში აი პასუხის გებელი პირი ვიღაც ხომ უნდა იყოს? ნუ ქალაქია დასაკვირველია, ვინც უკვეთავს, ვისაც ვის ამ მასთანაც დამკვეთის გამოდის პროექტი, როცა იხილავს, გასაკვირველია ნორმებით იმით უნდა სარგებლობდეს. არა, ნორმები რამდენადაც მე ვიცი, ფულს გადაიხდი და ნებისმიერ. არა, ეგარ იცით, იქაც კი, როცა ეგ ნორმები ცოტა დაუფიქრებლად მიიღეს, კაპირველი, კამეორე, კამესამ. ეს არის სწორედ იმ შენი ეზოს ნორმა, იგუცხოეჭიათ. აი შენ ეზოში, ის არის თვალისწინებს, რა გარემოში ხარ, ქუჩაზე, მართალია სიმაღლეს ითვალისწინებს, მაგრამ თვითონ მაგალითად ნორმალი 2.6 მილიარდი მაქსიმუმი საცხოვრებლისთვის. ტერიტორიიდან. მაგრამ რადგან აცეოს 4.6 მილიარდი არასაცხოვრებლისთვის, ყველანაირად აღწევენ, მაგრამ იქ ნორმაში ეწერა, რომ სათანადო ქალაქი გმალთი დასაბუთები. არავითარი ოღონდ ფული გადაიხადო სამწუხაროდ, ეგრე გამოვიდა, რომ ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერ ადგილას შეუძლია რაღაც ჩასვა შენობა. თქვენ რა ვზანეთ ეხა ინსოლაცია? ბოლო წლებამდე ეგ მაინც იყო. ინსოლაცია. ტერმინი საერთოდ ამოვიღე. საერთოდ ამოვიღე. არა, არის ისა, ეს ნორმები. იმისათვის რომ ხელმძღვანელობამ გაიადვილოს, ვისაც უნდა იმას დაუნტკიცოს, გააკეთოს და ამის გამო ქალაქს ბოლოს და ბოლოს ხანდახან არის ისეთ, რომ რა მოხდა, ვინც იშენებს, ის თანახმა მაგაზე. ეგრე არ არის საქმე, ქალაქის წერო აღგებული და ის თანახმა მეორე გაყიდის და ბოლოს ქალაქს დაჭება. იმდენად გაუბედურებული მზის გარეშე, ყველაფრის გარეშე ჩახუტული. სხვა ჩორის, აი პირველი გენგეგმა რო იყო 33 წლის გენგეგმა, იქაც კი ფიქრობდნენ რომ აი მჭიდრო განაშენიანება, მართალია ეგ ახლა ცოტა პოლიტიკური ის მისცეს, რომ ეს კაპიტალიზმის ჩახუტული იმის გარემოს ის არის, მაგრამ დღეს უკვე აი ბოლო წლეულში უკვე ნენელა წავიდა, მთელი კვლევები მიდის, რომ აი ესეთ გარემოში ადამიანის ცხოვრება რამდენად ფსიქიკურად მოქმედებს მასზე. ან მოკლდება ეს ამერიკელებმაც და ევროპელებმაც დიდი ხანია. ესე იგი, ის რაც არქიტექტურა და ქალაქშენელო ემსახურება ადამიანისთვის შექმნა. ტრანსპორტიც იმისთვის უნდა გადაწყვიტო, რომ ადამიანისთვის კარგი პირობები იყოს. ფეხმავლის, გამწვანების, ჩვენაც ბოლო 20 წელიწადია, რაც დავინახეთ, რომ გადარჩა მწვანისთვის დარჩელი ვაკის პარკი იქა-იქა, ყველგან თავისუფლად ჩავეთე და ის გავყავთ. ჩემი სახლის პირდაპირ ერთი პატარა სკვერი გადარჩა ამ ბარნოვის ქუჩის ჯუმლებში, ბარნოვის 66-ში დაანგრიეს პატარა სახლი, აშენებენ корпуს. 6-65 წლის ნაძვი უნდა მოჭრან და იქ რაღაც პატარა სკვერი უნდა გაანადგურონ და უნდა ჩაარჭონ სახლი. არ ვიცი ახლა მე სხვა გადარჩენილი სკვერი. ბატონო შავა. აი ბატონო გივი ძანა ახლა ის. აი რას ფიქრობთ, რა პერსპექტივები აქვს ტრამვაის ტრამვაის აღდგენას ქალაქ თბილისში და გადაცემას უკვე აუცილებლად ეკოლოგიურად უსაფრთხო. ახლა ტრამვაი არ იქნება, თუ იქნება თქვა ჰიბრიდულ
ხო, ნუ ეგ უკვე ტექნიკურად როგორც შეძლებს. მომუშავე საზოგადოებრივი ტრანსპორტი და სხვათა შორის 7-8 ცალი შეძენას ეხლა თბილისის მერია იაპონური გრანდი დაპირებს. რა ტრამვაის? არა. ავტობუსები, დიგიტალური. აა, ოღონდ ჰიბრიდები. ოღონდ ჰიბრიდები, რომელიც ჩვეულებრივი ივლიან ელექტრო, ასე ვთქვათ, ძალის გამოყენებით და ამ ძრავებს აკუმულატორებს დამოხდას პატარა ზომის ძრავი. ეს არის ეს იქნება თუ ტრამვაი აუცილებლად ახალ გენგეგმაში, რაზეც ჩვენ საუბრობთ. ესე იგი, რასაც ჩვენ საუბრობთ, ეს არის სურვილები. ეს სურვილები, რომელიც მოდის ჩვენი თანამოქალაქისაგან, ქალაქის საჭიროებიდან. აი ეს უნდა იყოს გათვალისწინებული, რითაც დაიწყე ჩვენი გადაცემა, რომ წარმოვიდგინოთ, რომ ვიღაცას აქვს ჯადოსნური ჯოხი. ჩვენ უნდა სწორი ნატრა, სწორი ხედვა მივაწოდოთ. და ერთი უბედურება რო არ გვაქვს ტრავაი და მეორე რომ ავიკრძალოთ ფიქრი რომ აუ ეს არასო აუცილებლად უნდა იყოს. ესე იგი ალტერნატივა არა აქვს ამ რკინიგზის შემოვლითი გზა ადრე თუ გვიან ავა თუ კარგად ეს აშენდება. შემდგომ რაღაცა ეს გაი ურბანულ განვითარებას გაიყოლებს თბილისის ზღვის გადაღმა ეს წინათავობის ურბანისტების ეს ოცნება იყო და ხედვა იყო და ამას პერსპექტივა მართლაც ამას ალტერნატივა არ გააჩნია. აუცილებლად გასათვალისწინებელია. არ ჩაძირულა არც ის იდეა, თქო იგივე წეღან გლდანი დიღმის დამაკავშირებელ ხიდი, ასეთი განიერილვა. სწორედაც რომ იმ პერსპექტივით იყო იქ ტრამვაის უნდაელო. არ ჩაძირულა ის იდეა, რომ ასევე მოკლე მანძილებზე სანაპიროების ცალმხრივად გადაკეთება სამწუხაროდ, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ალტერნატივა არ გააჩნია. ეს ადრე თუ გვიან ესეც მოხდება. ალბათ ის ხიდის გაკეთება აუცილებლად ქალაქშენებლობის და გეგმარების დროს გათვალისწინებული უნდა იყოს გარემოსადმი მეგობრულად განწყობილი ეკოლოგიურად უსაფრთხო ტრანსპორტი, ეს იქნება თანამედროვე ტროლეიბუსი თუ ტრამვაი, ну ეს უკვე სხვა საკითხია, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა იყოს. დიდი მადლობა ბატონებო. ზვირფას ტელემაყურებლებო, შეგახსენებთ, რომ თქვენ პირდაპირ ეთერში უსკერდით გადაცემას კულტურული ასპექტი. მე გახლავ სანდრო ნონეშვილი, გადაცემის ავტორი და წამყვანი. ჩვენი დღევანდელი თემა იყო ურბანიზაცია და თანამედროვე სატრანსპორტო პრობლემები. ჩვენი სტუმრები დღეს იყვნენ ბატონი გივიშავდია, არქიტექტორი, ურბანისტი, ერთ-ერთი ჩვენი ძველი გვარდიის სახელოვანი წარმომადგენელი ქართული არქიტექტურისა და არაერთი თაობის აღმზრდელი, ბატონი შალვა ოკბაიძე, ავტოექსპერტი, საქართველოში საერთოდ ავტოსაქმის ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტი, თბილისაკრებულოს წევრი და საქართველოს საავტომობილო ფედერაციის პრეზიდენტი. გემშვიდობებით შემდეგ ხუთ შაბათამდე, შემდეგ ხუთ შაბათს 5 საათზე შევხვდებით და იგივე თემის გაგრძელებას ვაპირებთ ბატონო შალვა და ბატონო გივი და ჩვენ ასევე შემდეგშიც გვაქვს დაგეგმილი ამ თემაზე რამოდენიმე გადაცემა, ვინაიდან ესე მარტივად ამ თემის ამოწურვა არ იქნება სწორი და ბატონო შალვა, მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაგიხადოთ ორივეს მობრძანებისთვის და ბატონ შავას განსაკუთრებით, იმიტომ რომ ბატონ შავა არიზარებს არც ერთ რადიო, ტელევიზია, ტელეარხებზე მისვლას და აი ეს განმარტებების და აი უშუალოდ აი ავტო სატრანსპორტო თემა მე ვთვლი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია აი ურბანისტული განვითარების მიმართულებით და ზოგადად ქვეყნის განვითარების მიმართულებით. თან თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ სტამბულის მერიამ ამოხო უზარმაზარი თანხა ბატონო შალვა, რომ 60-იან, 70-იან და 80-იან წლებში ახალ აშენებული მახინჯის შენობების დემონტაჟს იწყებს სტამბულის მერია და მომოაწყდეს ამ თანხას აორმაგებს. აქ ათეულობით მილიონ დოლარზე ლაბარაკი. ანუ ჩვენს გარშემო ჩვენი მეზობლები ამ თემებზე ძალიან სერიოზულად მუშაობენ და შედეგებსაც აღწევენ. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ხალხო